მოგესალმებით, მე დავით გენჭაძე ვარ. სხვადასხვა ლიდერები მათ მიერ მიღწეული არაერთი წარმატების მიუხედავად, ხშირად მეკითხებიან, თუ რა არის ლიდერის ძირითადი ფუნქციები. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია, ბუნებრივად, ეს არის საკუთარ თავზე მუდმივი მუშაობა და სხვებისთვის ძალიან კარგი მაგალითის მიცემა. თუმცა ამის გარდა არსებობს ლიდერისთვის დამახასიათებელი ხუთი ძირითადი ფუნქცია, რომელზეც მინდა რომ დღეს გესაუბროთ. ლიდერის ფუნქცია ნომერი 1 არის დაგეგმა. დაგეგმა ზოგადად შესრულებული საქმის 50%-ია. სწორედ აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ლიდერმა გარკვეული დრო დაუთმოს თავის თანამშრომლებთან ერთად მომავალი სამუშაოების დაგეგმას. ეს მნიშვნელოვანია აგრეთვე იმისათვის, რომ შემდგომში მოხდეს სწორი დელეგირება. ლიდერის მეორე მნიშვნელოვანი ფუნქცია არის თანამშრომლებზე დელეგირებული სამუშაოების მხარდაჭერა და მათი შეფასება. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ დროთა განმავლობაში ლიდერებმა უფრო მეტი თავისუფლება უნდა მისცენ თავის თანამშრომლებს და შესაბამისად ეს ფუნქცია უნდა იყოს უფრო ნაკლებ დროის მომცველი მათ ყოველდღიურ საქმიანობაში. შესაბამისად, ეს მისცემს უკვე საშუალებას გუნდს, რომ ეს გუნდი განვითარდეს და გახდეს უფრო ეფექტური, გახდეს უფრო მეტად თვითმართვადი. ლიდერის მესამე ფუნქცია არის მათი თანამშრომლების მიერ ჩატარებული საქმიანობის შეფასება და უკუკავშირის გაკეთება. უკუკავშირის მიზნებმა თქვენი თანამშრომლებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიუხედავად იმისა, ისინი წარმატებით თუ წარუმატებლად აკეთებენ ამა თუ იმ საქმიანობას. ბევრი კვლევების მიხედვით, სწორედ უკუკავშირის არ ქონა იწვევს თანამშრომლების დემოტივაციას, იმიტომ რომ ისინი ვერ ხვდებიან თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი მათ მიერ განხორციელებულ საქმიანობაში. მეოთხე ლიდერის ფუნქცია არის სტრატეგიული მენეჯმენტი. მიუხედავად იმისა, თუ ლიდერი რა პოზიციაზე მუშაობს, აუცილებელია, რომ მის მიერ მოხდეს სტრატეგიული ხედვის ჩამოყალიბება. ანუ თითოეული ლიდერი უნდა ფიქრობდეს იმაზე, თუ რა, როგორ, რანაირად უნდა გაკეთდეს უახლოესი პერიოდის განმავლობაში. ლიდერი, რაც უფრო მაღალ თანამდებობაზე არის, შესაბამისად უფრო შორს მიმავალი სტრატეგიული მიზნები უნდა ჰქონდეს. და ბოლოს, ლიდერის მეხუთე ფუნქცია, ეს არის თანამშრომლებთან ურთიერთობა. სტატისტიკური მონაცემებით, წარმატებული ლიდერები თავიანთი სამუშაო დროის 30-40%-ს უთმობენ თანამშრომლებთან ურთიერთობას. რა ხდება ამ თანამშრომლობის პერიოდში? ხელმძღვანელები ცდილობენ მათი თანამშრომლების აღზრდას, ეგრეთ წოდებული კოუჩინგის გაკეთებას, ურთიერთ თანამშრომლობის წესების ჩამოყალიბებას, რაც საბოლოო ჯამში გრძელ ვადაში მისცემთ მათ ძალიან მაგარ შედეგებს, იმიტომ რომ ესეთი გუნდები შეძლებენ ნებისმიერი დასახული ამოცანის წარმატებით შესრულებას. დიდი მადლობა ამ ვიდეოს ყურებისათვის. ეს იყო წარმატებული ლიდერების ხუთი ძირითადი ფუნქცია. თუ თქვენ მოგეწონათ ეს ფუნქციები, მაშინ შეგიძლიათ დაიწყოთ ხვალიდან მათი გამოყენება. აგრეთვე შეგიძლიათ ეწვიოთ ჩემს Facebook-ის ოფიციალურ გვერდს და ნახოთ ბევრი სხვადასხვა საინტერესო ინფორმაცია, რომელიც დაგეხმარებათ თქვენი მიზნების მიღწევაში.